მილამშვიდობის დავბრუნდით ეთერში და დავბრუნდით ძალიან საინტერესო თემით მშობლების რუბრიკის ფარგლებში, რომელიც მე და თამთას განსაკუთრებით გვიყვარს ოთხშაბათობით გვაქვს ხოლმე, ასე რომ მშობლებო თქვენ უნდა გვისმინოთ ახლა განსაკუთრებით. მაია საგინაშვილი ბავშვთა და მოზარდთა ოფთალმოლოგი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და უნდა ვისაუბროთ მხედველობის პრობლემებზე ბავშვებში და ასევე რა თქმა უნდა მოზარდებში. დილამშვიდობის ქალბატონო მაია, მადლობა სტუმრობისთვის. რატომ არის მნიშვნელოვანი რომ შევამოწმოთ ბავშვის მხედველობა თუნდაც სკოლამდელ ასაკში, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემის წინაშე შემდეგ უკვე არ დავდგეთ. მივესალმებით თქვენს აუდიტორიას, მადლობა მოწვევისთვის და მაპატიეთ უბრალოდ მინდა აღვნიშნოთ თქვენი რუბრიკის მნიშვნელობა, ხაზი მინდა გავუსვამას, იმიტომ რომ დღევანდელი მშობლები ისეთი დაკავებულები არიან, ისეთი რეჟიმით შრომობენ, რომ სადღაც მოსმენით ყურმოკრული ინფორმაციაც კი შესაძლოა მათი შვილებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს. ჩვენთვისაც ასეა ხოლმე, მინდა გითხრათ, იმდენი ახალი რამ შევიტყეთ ჩვენი რუბრიკის. ასე რომ მადლობა და ხაზი გამოსვამისა. რაც შეეხება შეკითხვას ახლა, ძალიან მნიშვნელოვანია, რასაკვირველია, რომ მხედველობის შემოწმება ბავშვებისათვის სკრინინგის სახეს ატარებდეს. ამისათვის გარკვეული პერიოდები არის რასაკვირველია გამოყოფილი ბავშვის განვითარების სხვადასხვა ეტაპი და ამ დროს დედამ უნდა იცოდეს, რასაკვირველია ამ შემთხვევაში პედიატრსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვის პედიატრმა ურჩიოს დედას, რომ სასურველია უკვე განვითარების აი ამ ეტაპზე, ამ ასაკზე ბავშვმა გაიაროს ოფთალმოლოგის შემოწმება. ოფთალმოლოგიური შემოწმების რუტინა განსხვავებულია ახალშობილ ბავშვებში, განსხვავებულია წლამდე ასაკში, განსხვავებულია უკვე 3 წლის ასაკში, განსხვავებულია 6 წლის ასაკში. გამომდინარე იქიდან, რომ რა კომუნიკაციაზე მოდის პაციენტი, ხომ 6 წლის ბავშვი უკვე იმდენად კომუნიკაბელურია, ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ მხედველობა სუბიექტური მეთოდებით უკვე რას ხედავს, გველაპარაკება და შემოდის კონტაქტი. უფრო მარტივად და კონკრეტულად შეუძლია სხვა ინფორმაციის მოპოვება და სხვანაირი კომუნიკაცია დგება პაციენტთან უკვე ექიმისთვისაც მარტივია შედარებით რასაკვირველია. ზოგადად აი სახლის პირობებში შეიძლება თქვა მშობელმა რაღაცნაირად შეამოწმოს მხედველობა, მიხვდეს რომ ბავშვებო პრობლემა ქონდეს. მე მინდა აი ამ კითხვაზე ამით დავიწყო, რომ ყველა მშობელმა უნდა გაითვალისწინოს აუცილებლად მისი ოჯახის გენეტიკა. თუ კი გენეტიკა დატვირთულია მხედველობის რაიმე სახის პრობლემით, ვინმეს თუ აქვს რაიმე დაავადება თვალის, რა თქმა უნდა, აქ არის გულისხმობა კატარაქტა და ასე შემდეგ, რაც ასაკთან არის დაკავშირებული. სასურვო თუ ვინმეს აქვს ზარმაცი თვალი, თუ ვინმეს აქვს სიელმე, თუ ვინმე ატარებს სათვალეს და ეს ცნობილია მშობლისათვის, მან უფრო ადრე უნდა იზრუნოს იმაზე, რომ მისი შვილი მიიყვანოს ოფთალმოლოგთან და გაიაროს კონსულტაცია. რაც შეეხება თვით დიაგნოსტიკას, ამაში მე ვურჩევდი მშობლებს, რომ დიდ ხიბლში ნუ შევლენ, იმიტომ რომ თვითონ მაინც ვერ მოიპოვებენ სრულ ინფორმაციას, თუმცა ბავშვის ქცევაში კარგად გამოიხატება მხედველობის ნაკლის რაღაცა სახე ხოლმე. დაწყებული თავის შერჩევითი მდებარეობით დაუშვათ კისერს ატრიალებს ბავშვი და რაღაცის დაკვირვებას როცა იწყებს, ირჩევს სახის შეტრიალებას, რაღაცა პოზიციიდან ცქერას. ასევე ბავშვი, რომელიც ტელევიზორთან ახლოს მიდის, თუმცა მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ეს ჩვევაც აქვთ პატარებს, რაც აინტერესებთ, ამასთან ახლოს მივიდნენ, მაგრამ ახლოს დაკვირვება, დაუშვათ რა, თვალების მოჭუტვა, თამაშის დროს საგნების ახლოს მიტანა. ასევე შესაძლებელია რასაკვირველია, რომ თლად ახალშობილ ბავშვს დედიკომ თამაშის დროს შეამოწმოს თითოეული თვალის დაფარვით, ხომ არ ეწინააღმდეგება ბავშვი რომელიმე თვალზე ხელის დაფარებას. ამ გზით უფრო ნახულობთ, არის თუ არა განსხვავება მხედველობაში ორ თვალთ შორის რომელიმეში. ბატონო მაია, უფრო შედარებით კრიტიკული ასაკი რომელი არის? გამიგია რომ დაახლოებით 2-დან 3 წლამდე რაღაცნაირად კრიტიკული პერიოდი. იცით რა, კრიტიკული ასაკი ვერ ვიტყოდი, მაგრამ 0-დან 3 წლამდე აუცილებელია. 3 წლამდე მოცდაც ზოგჯერ გვიანია იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს ისეთი ნაკლი, რომელიც განაპირობებს თვალებს შორის განსხვავებულ მხედველობას, ანიზომეტროპიას,
ვამბობთ ჩვენ ამ დიაგნოზს, როდესაც განსხვავებული რეფრაქციებია თვალებს შორის და ის იმდენად მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა სინკვეთრის გამოსახულებას ღებულობს თავის ტვინი ცალ-ცალკე თვალიდან. ამიტომ იმ თვალიდან, რომელიც ბუნდოვანია გამოსახულება, აღარ ღებულობს ამ ინფორმაციას თავის ტვინი და ამ შემთხვევაში ყალიბდება წამყვანი და ზარმაცი თვალი. და 3 წლის ასაკი ასეთ შემთხვევაში ცოტა დაგვიანებულიც კი არის ხოლმე. მაგრამ არსებობს დაავადებები, მაგალითად, თანდაყოლილი კატარაქტა, რომლის სკრინინგი ახალშობილობის პერიოდში, თვითონ სამშობიაროს პერიოდშივე მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ აქ ძალიან გვიანდება, როდესაც საქმე გვაქვს თანდაყოლილ ცალმხრივ კატარაქტასთან. ზოგადად თუ არსებობს რაიმე ისეთი დაავადებები, რაც შეიძლება გახდეს უშუალოდ მხედველობის დაზიანების მიზეზი? ბავშვთა ასაკს გულისხმობთ, ხო? ბავშვთა ასაკში ესეთი დაავადება გამოხატული შესაძლოა იყოს, რასაკვირველია, განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა ქორიორეტინულ ანთებას უვეიტს ვამბობთ ჩვენ სამედიცინო დიაგნოზს, რომელიც განპირობებული არის ორგანიზმში არსებული გარკვეული ინფექციის საპასუხოდ. ესე მარტივად რომ თქვა, იცით რა შესაძლებელია იყოს გამოხატული ასეთი ოდნავ შეტითლება თვალის, ოდნავ თითქოს ცრემლდენა, ბავშვი ვერ აღიქვამს, რომ ცოტა დაებურა იმ თვალიდან მხედველობა და ამ დროს მიდის სერიოზული ანთება თვალის სისხლძარღვოვანი გარსის, რომელმაც შეიძლება მიგვიყვანოს შეუქცევად დაზიანებამდე. გარდა იმისა, რომ თვალი ზიანდება, ხშირად ეს დაავადება ასეთ დაკავშირებულია თვითონ ორგანიზმის გარკვეულ პათოლოგიასთან. შესაძლოა იყოს ეს რევმატიზმი, შესაძლოა იყოს სისხლში მოცირკული რომელიმე ორგანოს ინფექცია. ამიტომ ამის ყურადღებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ქალბატონო მაია, ამას ვერაულით გვერდს, რომ დღეს ბავშვები ძალიან დიდ დროს ატარებენ гаджеტებთან, ტელევიზორთან, მოკლედ სხვადასხვა ტიპის ეკრანთან და გარდა იმისა, რომ საუბრობთ ხოლმე მეტყველების შეფერხებაზე, განვითარების შეფერხებაზე და ასე შემდეგ, მაინტერესებს აი თქვენი კუთხით, რომ უთხრათ მშობლებს რა დრო უნდა გაატარონ ეკრანთან იმისთვის, რომ არ შეექმნათ ბავშვებს მხედველობის პრობლემები, იმიტომ რომ ვერაულით გვერდს, რომ მაინც ბავშვი დაიჭერს ტელევიზორს, უყურებს თუ ტელეფონს თუ ასე შემდეგ. თუმცა აი მხედველობის კუთხით რა დრო არის რეკომენდირებული? ეს სერიოზული პრობლემაა, როგორც მშობლებისთვის, რასაკვირველია პირველ რიგში ბავშვებისთვის და ძალიან ბევრი ექიმი აწყდება, სხვადასხვა პროფილით მომუშავე ექიმი აწყდება ამ მავნე პრობლემისგან გამოწვეული, უბრალოდ მავნეჩვევისგან გამოწვეულ პრობლემებს. სასურველია, რომ თუ ვერანაირად ვერ ვახერხებთ, რომ საერთოდ ავკრძალოთ, რასაკვირველია 3 წლამდე ასაკის ბავშვს ტელეფონი არაფერში არ ჭირდებოდა, მე ვფიქრობ, რომ არც უნდა მისცეს არც ერთმა მშობელმა ამის საშუალება. თუ ვერაფრით ვერ ვკრძალავთ, 15-20 წუთი მე ვფიქრობ. დღის განმავლობაში, ხო. 3 წლამდე ასაკის ბავშვისთვის. და აქვს ეკრანის ზომასაც ალბათ მნიშვნელობა, ხო? ეს იქნება ტელევიზორი. ეკრანის ზომა თავისთავად განაპირობებს გამოსახულების ზომასაც, ხო, რაც უფრო დიდია ეკრანი, გამოსახულება უფრო დიდია. აქ ლაპარაკი არის ძალიან წვრილ, მცირე ზომის გამოსახულებებზე, ხანგრძლივად ახლო მანძილზე მუშაობა იწვევს ამას ყველაფერს. ამიტომაც სასურველია, რომ სხვანაირად გავართოთ შვილები. კი ბატონო, ხშირად მშობლები იყენებენ ხოლმე ეგრეთ წოდებულ თვალის დამატენიანებელს ან სათვალეს სპეციალურს, რომელსაც რაღაცნაირად უკეთებენ ხოლმე ეკრანთან. ეს რამდენად არის რეკომენდებული, თუნდაც ექიმის დანიშნულების და რეკომენდაციის გარეშე, რომ თვითნებურად მშობლმა მოახდინოს მისი გამოყენება. მოდით სათვალით დავიწყებ. ანუ სათვალე გახლავთ სპეციალური, ის შეიძლება იყოს ოპტიკური, შეიძლება იყოს არაოპტიკური, მაგრამ გააჩნია სპეციალური კომპიუტერის ფილტრი, რომელიც კომპიუტერის ეკრანის თეთრ ნათებას ათბობს, ასე ვთქვათ, და გარდაქმნის თბილ ფერად. დაღლას რაც შეეხება ახლო მანძილზე, ეს სათვალე ჩვენ ვერ დაგვიცავს ამისაგან, ეს უბრალოდ გარდაქმნის თეთრ გამოსხივებას და მის მავნეზე მოქმედებას თვალზე ამცირებს. რაც შეეხება დამატენიანებელს, მე მაინც იმ აზრის მომხრე ვარ, რომ დამოუკიდებლად მცირე ასაკის ბავშვებთან მშობლის გადაწყვეტილებით რაიმე მედიკამენტის გამოყენება არ არის ჭკვიანური აზრი.
თუმცა თუ უკვე მოზრდილია თინეიჯერია და ჩივის თვალის სიმშრალეს და ვერაფერს ვერ ვახერხებთ რომ შეუმციროთ მოკლედ გაჯეტთან გატარებული პერიოდი შეგვიძლია გამოვიყენოთ ექიმის დანიშნულების გარეშე დამატენიანებელი, მაგრამ რეკომენდაცია იქნება, რომ ეს იყოს აუცილებლად უკონსერვანტო, იმიტომ რომ კონსერვანტი კიდე ცალკე ქიმიური ნივთიერება, რომელიც ხანგრძლივად ხმარებისას იწვევს გარკვეულ სენსიბილიზაციას და ალერგიის საფუძველი შესაძლოა გახდეს. ამიტომაც, აი ეს რეკომენდაცია შეიძლება რომ გავცეთ მშობლებისთვის. მზის სათვალეზე რას გვერჩევთ პატარა ასაკში, რამდენად მზის სათვალე იქნება ეს პატარა ასაკი თუ დიდი ასაკი, აუცილებლად უნდა იყოს ისეთი ფილტრით, რომელიც ნამდვილად იცავს ნამდვილად არ ატარებს ულტრაისფერ გამოსხივებას. ბავშვებში ჩვენ ვნიშნავთ უკვე სამედიცინო თვალსაზრისით მზის დამცავ სათვალეს იმ პაციენტებში, რომლებსაც აქვთ მზის ალერგია, მზის სხივებისადმი ზედმეტი მგრძნობელობა, ან და დაუშვათ ისეთი თვალის ზედაპირის ისეთი დაავადება, რომელიც ზედაც მზის სხივების პირდაპირი ზემოქმედება არ არის სასურველი. ასეთ შემთხვევაში ვნიშნავთ ხოლმე ბავშვებშიაც. კი ბატონო, ანუ მაინც მივდივართ იქამდე, რომ ყველა მშობელმა რაღაცნაირად მიუხედავად იმისა, ვთქვათ, ამჩნევს თუ არ ამჩნევს ბავშვს რაიმე სახის პრობლემას, მაინც სასურველია, რომ პატარა ასაკში გაიაროს ექიმთან რეკომენდაცია და შეამოწმოს, ასე ვთქვათ, საკუთარი ბავშვის თვალის ჯანმრთელობა. მართალი ბრძანდებით აბსოლუტურად, მიუხედავად იმისა, რომ ყველასთან ეს არის ეთერები თუ თვითონ პაციენტთან საუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელია სკრინინგი დღევანდელ სიტუაციაშიც, მიუხედავად ამდენი მოწოდებისა, გვხვდება პაციენტები, რომლებიც მოგმართავენ დაგვიანებით. ყველაზე ცუდი ამ შემთხვევაში არის ზუსტად ეს ანიზომეტროპია, რაც გითხარით, განსხვავებული რეფრაქციები თვალებში და ერთი თვალის ჩამორჩენა. ზარმაცი თვალი სამწუხაროდ ითხოვს ძალიან ადრე პერიოდში ჩარევას, ადრე პერიოდში დახმარებას. ეს იქნება სათვალით შესაბამისი კორექცია, თუ წამყვანი თვალის პერიოდული დაფარვა, რომ იმუშაოს ზარმაცმა თვალმა და განავითაროს ფუნქცია. რაც უფრო იზრდება ბავშვი, ამ თვალში მხედველობის გაუმჯობესების პროცენტები მით უფრო კლებულობს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მეზობლების, მეგობრების და ახლობლების მოსმენით რაღაცების გაკეთებას ექიმს მივმართოთ დროულად. მადლობა ძალიან. მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მაია საგინაშვილი, ბავშვთა და მოზარდთა ოფთალმოლოგი იყო ჩვენი სტუმარი და ვისაუბრეთ მხედველობის პრობლემებზე ბავშვებში და მოზარდებში.